აი ხალხო, როგორ ღვთის წყალობას აი ჩემოვანათებ ხოლმე თქვენ ცხოვრებაში, როგორ აი მე არ ამიშავს ხო. ეხლა დილიდან ზარი ზარზე, ზარი ზარზე, ზარი ზარზე, ზარი ზარზე, მე საერთოდ დილი ტელეფონს არ პასუხობ, მეც საქმე არა მაქვს. იქნება ვაფშე მძინავს რატომ ირეკავ ხო? ან შეიძლება არ მძინავს, მაგრამ ჟივარ და ვფიქრობ. ხო, ეგეც ხო არის განსახილველი. ხალხო, რომ მიეყარა ზარები ხო, მეთქი ვიფიქრე კალახო არ მირეკავს, მაგას ცოტა ხო შევურიგდი და ის რაღაცე. ხო და მოდი მეთქი ვუპასუხო. გისმენ მე უთხრა დავასერიოზული. ქოდოდი ნიშველე იქიდან მესმის ხმა. რომელი ხარ გალო მე უთხრა. მე ხო უბედურ ქალთა საბჭოს წევრი ვარ ხალხო. აბა იქიდან გირეკავ. რა ხდება გალო მე უთხრა. ხო გახსოვს მეორედ რო გავთხოვდი და მიშველე. მე უნდა გიშველო, მე ვთქვი, რა ხდება, მესამითაც ხო გათხოვდი, ვიტყვი, რა ვიცი, ახლა თავში რა წამოუვარავ. ხო და ამ გოგოს ყავს ბალხი. და თურმე მაგისა ეგრეთ წოდებული 15 ქმარი მეორე ბალხზე თურმე ეს ეშვება რომ გაივლის და ემუქრება ქალო ბალხს. ხო და დაუნახია და უთქვამს დედაო, აქ აღარ ვიცხოვრებ და წავალო და ეს გოგო გაგიჟებულა ჩვენ სიყვარულის გამო მოვითმინოთ დედი და რაღაცები დებილი ქალის აზრები. ხო და ეტყობა მოგეჩვენაო. ხო და დააცქერდა ეს გოგო ჩუმად, დადო თურმე ტელეფონი ერთიო, კარგად დაუყარაულდეო რა. ხო და რას ხედავს? თურმე ეჩხუბება ბაღდა რომ რა არის რამდენს ჭამო. და ეს გოგო გაგიჟებულა. მე მანამდე ხო დავაბარე რომ ეგეთ რაღაცეებზე მოუთხარი დაო. არ მოითმინო, ეგრევე გოგებში ჩააფრინდი, ჩაყავი ხელი და ხახა მოუღე მეუთხარი. აკაზე მირეკავდა რომ ქუდოდი მიშველეო ასეო ასეო ასე შვებაო. ვაიმე, მე გავმწარდი, მეტყობა მუწუკი გამომივიდა. მე გავმწარდი, მე ვთხარი, ხორცის ნაჭერო, კაცო, მეტი შენ არაფერი გაგაჩნია. ნომერი მომეცი მე ვთხარი. ბალხს რო ეგრე უშვები, ქუდოდი შენ ახარო. ხმა კრინტი მე ვთხარი, მე უნდა ვილაპარაკო. გამოყვა გოგო ცოლად მე ვთხარი, ხო? ჯერა რას გავდი, მარა ჰა. გამოყვა მე ვთხარი. არ ამუშავებ, არაფრის მაქნისი არ ხარ, ერთი ვიღაცა ლოდბაზარა ხარ მე ვთხარი. და ამ ბალხს, პატარა ბალხს ასე უკეთებ მე ვთხარი, შენ და სიტყვა ვერ მოიძებნე და ქუდოდი ნუმლაძღავ ირა გაჩუმე მე ვთხარი, თორე იცოდე ყურებიდან ამოგიღებ გუგას მე ვთხარი, შევყოფ თითებს. ხალხო, დაანებეთ თავი ამ სიყვარულის ძებნას რა, ძალიან გევედრებით რა. შენ კაი, მერე ამასთან გადმოვრეკე, შენ მე ვთხარ დამელოდე. შენ კაი ქალო მე ვთხარ, ერთხელ რო გათხოვდი და თავზე დაგექცა ეგ ქვეყანა. სად გარბოდი მეორედ? კაცი არის ყველა, ხო, ყველა არის მამრობითი სქესი. ხასიათებიც არის ყველაში ერთნაირი მე ვთხარ, ერთნაირია რა. ხო. უბრალოდ და ზოგისა ცოტა მეტია ემოცია, ზოგისა ნაკლები. ზოგი ცოტა უნამოსვა, ზოგი ცოტა ნაკლები. ყველანაირად ცუდი შენაშეკო და მე ვთხარი. რა სიკვდილად გინდოდა. რომელ სიყვარულს მისდევდი მე ვთხარი. პატარა ბალხით. ანა გაგიმართლებს, ანა არა, ხო? რა თავს აკვლევინებ მე ვთხარი. ეხლავე ბარგი ჩაალაგე მე ვთხარი. გიგზავნი ტაქსს. გადავრეკე ისე იმ ლოდბაზარასთან. დაადებ მე ვთხარი ტაქსის ფულს და ტაქსითა გამოუშვებ მაგათ მე ვთხარი და აღარ გაეკარო. თორე მე ვთხარი, მე დავდგები დაცვათ მე ვთხარი ამ გოგოსა სახლთან. უნამუსო კაცი, ვიღაცა ხორცი. ხო? ვინ ახარ? რას წარმოადგენ? ბალღზე ხო, ბალღები ვისაც არ გიყვართ. გინდა ჩემი იყოს, გინდა სხვისი, ხო? თქვენ ახართ ურნა. ნაგვის ურნა. ბაი.